ქვეყნისთვის არის ხვალინდელი მომავალი და ქვეყნის გადარჩენის ერთადერთი გზა და აქეთ მიმავალ მე პრინციპებს ვერ შევიცვლი ვერაფრის გამო და ვერ შევიცვლი პრინციპებს იმ ოპოზიციურ პარტიაზე, რომელი ოპოზიციური პარტიაც 2019 წლის 20 ივნისს იგივე მდგომარეობაში გვაგდებდა, რაც ჩვენ გავიარეთ ამ ბოლო 7 თვის და ახლოებით 7 თვის განმავლობაში. 205 თუ 206 დღეა დღეს უკვე ამერია სათვალავი, ზამთარი ისე გავიარეთ იმ ხალხმა, ვინც ეს 205 დღე და დღე ღამე ვათენეთ რუსთაველზე. აი აქ მეგობრები მე ვხედავ ბატონ ნიკას, რომელსაც აი ამ რუსთაველზე ჩვენს გვერდით დგას და დამემოწმება რომ ეს ასეა. მე.